ბავშვთა სოფელში შეხვდა ქუთაისის მერის მოვალეობის შემსრულებელიც ახალ წელს შოთა მურგულიამ პატარებს საახალწლო ნობათი და საჩუქრები მიუტანა. ქუთაისის მერის მოვალეობის შემსრულებელი მოზარდებს დაპირდა, რომ საქართველოს მასშტაბით მერია ნებისმიერ რეგიონში მათ სურვილისამებრ ექსკურსიას მოუწყობს. ყველას მინდა მივულოცო ძველით ახალი წელი. ყოველივე საუკეთესო მინდა უსურვო. დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ იმ ბავშვებთან, რომლებიც ჩვენი საზოგადოების ყველაზე ძვირფასი წევრები არიან, მათთან ერთად შევხვდეთ ახალ წელს და აქედან მივულოცოთ მთლიანად ქუთაისს და საქართველოს. ჩვენი ბავშვები ამათ არაფერი არ აკლიათ, მაგრამ საზოგადოების მხრიდან თუ ესეთი ყურადღება იქნება, ძალიან გაგვიხარდება ჩვენც და ბავშვებსაც. ორმაგად სასიხარულოა, როდესაც ქუთაისის მერი ბატონი შოთა მურღულია ესტუმრა ბავშვებს, გაახარა ჩვენი ბავშვები, მიულოცა 2014 წლის დადგომა. ეს დღე ალბათ ბავშვების მეხსიერებაში ძალიან დიდხანს დარჩება.